ეს შეიძლება გიჟურად ჟღერდეს, მაგრამ იმის შემდგომ რაც უყურე დონალდ ტრამპის არაერთ ინტერვიუს თუ დებატებს, თავდაჯერებით შემიძლია თქვა, რომ დონალდ ტრამპი ადამიანებზე გავლენის მოხდენის ოსტატია. ის ხვდება თუ ადამიანები როგორ იღებენ გადაწყვეტილებებს და მათ და გაუცნობიერებლად დიდ გავლენას ახდენს მათზე. მოგწონს თუ არ მოგწონს, მისგან ძალიან ბევრი ხრიკის სწავლა შეიძლება. ამ ვიდეოში ისწავლით არა მარტო იმას თუ როგორ მოახდინოთ გავლენა სხვა ადამიანებზე, არამედ იმასაც თუ შენ როგორ ხვდები გავლენის ქვეშ. დავიწყოთ ადამიანის მახეში გაბმით. said in September 30th that ISIS was not a Am I not a talking or factor. are you talking, Jim? I'm You can talking go right back. now. I'm talking. You can go back. You're not I'm talking. You interrupted me, September Jim. Are you 30th, going you to said it. apologize, Jeb? No. Am I allowed to finish? Yes. მოდი შევხედოთ პერსპექტივას ჯებ ბუშზე. დონალდი იძახის, მოიხდი თუ არა ბოდიშს. არა, პასუხობს ჯებ ბუშის ნაცვლად. ეს ჯებს უტოვებს რამდენიმე არჩევანს. მას შეუძლია არაფერი არ თქვას, მაგრამ თუ არაფერს არ იტყვის, ანუ დონალდმა გამოიცნო, რომ იგი ბოდიშს მოხდას არ აპირებს, ანუ დონალდი იგებს. მეორე ვარიანტი. მას შეუძლია ხელი შეუშალოს ტრამპს საუბარში, მაგრამ დონალდმა მას უთხრა, რომ იგი საუბარს აწყვეტინებს. ამიტომ სულელივით გამოჩნდება თუ ამას გააგრძელებს. ან შეუძლია ბოდიში მოიხადოს და ამ შემთხვევაშიც დონალდი იგებს. მოკლედ, ყველა შესაძლო ვარიანტს დონალდი გამოყავს გამარჯვებულად. აქ აღარ დარჩა ჯებისთვის კარგი არჩევანი. შენ თუ მოხვდები ასეთ სიტუაციაში, ერთადერთი რამ რის გაკეთებად შეგიძლია რომ ამას თავი დააღწიო, არის რომ შექმნა ახალი ჩარჩო, რომელიც კიდევ ცალკე სალაპარაკო საკითხია. მოდი შევხედოთ ტრამპის მორიგი დომინანციის მაგალითს. One at a time. Go Excuse ahead, me, am I allowed to finish? Go ahead, Mr. Trump. So, Little of your own again, medicine there. I know you're trying to Governor build Bush, up your energy, please. Jeb, but it's not working One at very a time. well. Yeah. Look. აქაც ნათლად დაინახეთ ტრამპის აბსოლუტური დომინაცია. აქ ჯებ ბუშს აქვს დაბალი ენერგია ტრამპთან შედარებით. ტრამპი თავისი ენერგიით და თავისი ქარიზმით ჯაბნის მას. მთელი საუბარი დონალდს თავის სასარგებლოდ მიყავს და იგი ჯებს არჩევანს არ უტოვებს. ახლა განვიხილოთ ის თუ მას როგორში აქვს თავისი იდეები შენს თავში და ზოგადად მსმენელის თავში. იგი ამას აკეთებს მარტივი ხრიკით, რომელსაც ქვია რეპეტიცია. დააკვირდით თუ რამდენჯერ იმეორებს იგი ერთსა და იმავე სიტყვებს. We need a toughness. We need strength. We need strength. We need tough people. We need toughness. We have to be much tougher. We have to be much stronger than we've been. You're a tough guy, Jeb. When they called me today, they were so apologetic. They called me up this morning. They were so apologetic. When they called me this morning, they were apologizing. ახლა კი ყველაზე დიდი რეპეტიცია მსგავსი მეცხოვრებაში არაფერი მინახავს. We don't win anymore. We don't win anymore in our country, Sean. We don't win anymore. We used to win. We don't win anymore. We don't win with trade. We don't win with war. We can't even beat ISIS. And we're going to win. If I win, I will tell you, if I win, we all win because we are going to win. შეიძლება ეს ყველაფერი სასაცილოდ გეჩვენება და ფიქრობ, რომ მსგავსი რამ მხოლოდ სულ ადამიანებზე შეიძლება იყოს ეფექტური. მაგრამ ეს რეალურად თანაბრად ეფექტურია ყველა ადამიანზე. ჩვენ ცნობიერად ვერ ვაცნობიერებთ თუ როგორ ვიყალიბებთ მოსაზრებებს ამა თუ იმ რამეზე. და როცა რამე შევა ჩვენს თავში, ჩვენ ვიწყებთ მის დაცვას მიუხედავად იმისა თუ საიდან შემოვიდა. ტრამპი ასეთ მარტივ იდეებს იყენებს ადამიანებზე გავლენის მოსახდენად. ახლა განახებთ კადრს ფილმიდან, რომელიც ამ საკითხს ეხმიანება. ჩვენ ადამიანები როგორც არსებები, კარგად ვერ ვეწყობით კომპლექსურ ფაქტებს. მარტივი იდეებია, რომლებიც ფესვს იდგამენ ჩვენს ტვინში. You need the simplest version of the idea in order for it to grow naturally in your subject's mind. It's a very subtle art. ტრამპი მიყვება ინსეფშენის წესებს და ეს ყველაფერი მუშაობს. შეხედეთ ეს რეპეტიცია როგორ არის კომბინირებული ტრამპის კიდევ ერთ საყვარელ ტაქტიკასთან, საზოგადოებრივ მტკიცებულებასთან. Everybody said I won the debate. Everybody said I won all 6 debates, and especially the last one. Everybody said I won that debate. Every online poll said I won every one of the debates, especially the last one. იგი მსგავს ხერხს არაერთ ინტერვიუში იყენებს. შენ თუ ტრამპის ერთ დებატებს მაინც უყურებ, დაგრჩება შთაბეჭდილება, რომ იგი ყოველთვის იმარჯვებს. და ეს ძალიან ძლიერი რამ არის. იმიტომ რომ ადამიანთა უმრავლესობა გადაწყვეტილების მიღებისას არ იწყებს ყველა რელევანტური ინფორმაციის შეგროვებას და გონივრულად გათვლას. ჩვენ ვაკვირდებით თუ ადამიანთა უმრავლესობა რას აკეთებს და შემდგომ მივყვებით მათ მაგალითს. ეს მით უმეტეს მართალია თანამედროვე დროსთვის, როცა ბომბარდირებული ვართ ძალიან ბევრი ინფორმაციით. ეს იქნება არჩევნები, პროდუქტის შემოთავაზებები, რეკლამები და მსგავსი რაღაცეები. ტრამპმა ეს ყველაფერი იცის და ძალიან ფრთხილად გამოდის ნეგატიური სიტუაციებისგან. A lot of people thought when you started to run that this was a joke, that you weren't going to get anywhere, that you were a buffoon. You know it all. But now I don't think they thought I was a buffoon. What kind of a statement is that? Well, some people I built did. a great company. Some people I've had didn't like #1 you. best-selling books.
I had one of the top television shows in television. Nobody But you were run. No, they thought I wouldn't run, and then they thought that if I did run, I'd just have a good time for a little while, and then I'd get out. Unfortunately for them, I'm number one by many, many points. როგორც ხედავთ, ტრამპი მასზე გავრცელებულ ჭორებს თავდაცვით უდგება და ბოლოსკენ ხალხში თავის პოპულარობას კიდევ ერთხელ აღნიშნავს. მაგრამ ტრამპი აქ არ ჩერდება და იგი იყენებს სპეციალურ ხელსაწყოს, რომელსაც ქვია ავტორიტეტის მაგალითად მოყვანა. როცა აღნიშნავს, რომ ვინმე პრესტიჟული მას მხარს უჭერს. ეს კარგი არგუმენტი არ არის, მაგრამ ამით მესიჯი გაგზავნილია, რომ ჭკვიანი ადამიანები მხარს ტრამპს უჭერენ. დააკვირდით. Cut taxes $10 trillion without increasing the deficit. Let's be honest. Is this a comic book version of a presidential campaign? Larry Kudlow is an example, who I have a lot of respect for, loves my tax plan. We're reducing taxes to 15%. We're bringing corporate taxes down, bringing money back in, corporate inversions. როგორც ხედავთ, აქ ტრამპი საუბრობს რიცხვებით და ასევე ახსენებს კაცს ლერი კადლოუს. საინტერესოა რა ხდება, როცა მის გეგმას ზერილედ უყურებენ. ტრამპმა იმის მაგივრად რომ ისაუბროს ამ გეგმის ძლიერ მხარეებზე, მას ამის ნაცვლად არგუმენტად მოყავს საზოგადოებისა და მაღალი ავტორიტეტული პირების მხარდაჭერა. You say that it would not increase the deficit because you'd cut taxes $10 trillion and the economy would take off like, hold on. The economy would take off like a rocket ship. Right, dynamic. I talked to economic advisors who have served presidents of both parties. They said ესეც ავტორიტეტის მოყვანის მაგალითია და არ არის რაციონალური არგუმენტი ტრამპის წინააღმდეგ. You have as much chance of cutting taxes that much without increasing the deficit as you would of flying away from that podium by flapping your arms really. Then you have to get rid of Larry Kudlow, who sits on your panel, who's a great guy, who came out the other day and said, I love Trump's tax plan. იმავე ტიპის არგუმენტს იყენებს მისი მოწინააღმდეგის ტედ კრუზის წინააღმდეგ. Born in Canada. Lawrence Tribe and numerous from Harvard, said that there is a serious question as to whether or not Ted can do this, okay? There are other attorneys that feel, and very, very fine constitutional attorneys, that feel that because he was not born on the land, he cannot run for office. როგორც ხედავთ, იმის ნაცვლად რომ რაციონალური არგუმენტი ჩამოაყალიბოს, ტრამპი ელაპარაკება ჩვენი ტვინების იმ ნაწილებს, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან გადაწყვეტილების მიღებაზე. ტვინის ამ ნაწილზე მოქმედებს რეპეტიციები, სოციალური გავლენა და ავტორიტეტების მოხსენიება. ტვინის ამ ნაწილის კიდევ ერთი ნიშანთვისებაა, რომ მას არ მოსწონს დიდი რიცხვები. არ შეუძლია ჩაწვდეს სტატისტიკას. მისთვის უფრო დამაჯერებელი ანეკდოტური ამბებია და კითხვის დასმისას ტრამპი ამას ძალიან კარგად იყენებს. იგი არ გასცემს რაციონალურად დამაჯერებელ პასუხს. იგი გასცემს ემოციურად დამაჯერებელ პასუხს. და ამას იგი აკეთებს ამბის მოყოლით. What evidence do you have, specific evidence, that the Mexican government is sending criminals across the border? 30 seconds. Border Patrol, I was at the border last week. Border Patrol people that I deal with, that I talk to, they say this is what's happening. როცა ISIS-თან დაკავშირებით ეკითხებიან, მას მოყავს არა სტატისტიკა, არამედ ყვება ანეკდოტს. We have people that know what's going on. You take a look at just the attack in California the other day. There were numerous people, including the mother, that knew what was going on. They saw a pipe bomb sitting all over the floor. When you had the World Trade Center go, people were put into planes that were friends, family, girlfriends. They knew what was going on. მოგწონს თუ არ მოგწონს, ადამიანები ასეთ ამბებს უფრო დაუჯერებენ ვიდრე სტატისტიკებს და რიცხვებს. იმიტომ რომ ადამიანები ყურადღებას კარგავენ, როცა მათ დიდ რიცხვებზე ელაპარაკებიან. აი შეხედეთ ბენ კარსონის მაგალითს. You're talking about an $18 trillion economy, you're talking about a 15% tax on your gross domestic product. You're talking about 2.7 trillion. We have a budget closer to 3.5 trillion. But if you also apply that same 15%. ამ პასუხზე ერთმა მაყურებელმაც კი არ დაუკრა ტაში. შეიძლება მართლაც კარგი არგუმენტი იყო, მაგრამ საშინლად მოსაწყენი იყო. ამ ვიდეოში მოცემულ ხრიკებს ტრამპის გარდა სხვა პოლიტიკოსებიც იყენებენ. უბრალოდ ტრამპი უფრო დაოსტატებულია. ის უკეთესად აკეთებს ამას. ახლა რო შევაჯამოთ. ფილმი Inception-ი სწორად შეეხო ამ საკითხს. იდეები ჩვენს თავში ხვდება ჩვენ და გაუცნობიერებლად და მხოლოდ შემდგომ ვცდილობთ მათ რაციონალურად ახსნას. The subconscious is motivated by emotion, right? Not reason. We need to find a way to translate this into an emotional concept. How do you translate a business strategy into an emotion? That's what we're here to figure out, right? მოკლედ, ვისაც არ უნდა ვაძლევდეთ ხმას, ჩვენ ყველანი ემოციურად და ირაციონალურად ვიღებთ გადაწყვეტილებებს. და როცა ამას გავაცნობიერებთ, შევძლებთ სხვებზე გავლენის მოხდენას. მეტიც, უკეთესად დავიცავთ თავს ჩვენთვის ავტორიტეტული ადამიანების ზეწოლისგან, რომლებიც თავს გახვევენ ჩვენთვის საზიანო გადაწყვეტილებას და უფრო რაციონალურად ვიაზროვნებთ გრძელვადიან პერსპექტივაში.
ძალიან დიდი მადლობა რომ ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. მინდა გთხოვოთ ახლა სამი რაღაცა. პირველ რიგში რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, ასე მეტი ხალხი ნახულობს ამ კონტენტს. მეორე რიგში რომ გამოიწეროთ ეს არხი და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ მე მჭირდება თქვენი დახმარება. მარტო ვერ ვასწავლი საქართველოს თვითგამოვითარებას, ამიტომ დიდი თხოვნა მექნება რომ ეს არხი გაუზიაროთ თქვენ ერთ მეგობარს მაინც. და მოდი ერთად ვასწავლოთ საქართველოს.